მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას. როგორც მაკომ აღნიშნა, უკვე 3 წელია Smart აკადემიაში ჩვენ გვაქვს ეს კურსი და პატარა ასე ვთქვათ, შესავლის სახით ვიტყვი, რას მოიცავს ეს ჩვენი კურსი, რომელიც 11 შეხვედრისგან შედგება. Ეს არის ფინანსების საფუძვლები ფაქტიურად, მაგრამ ამოკრეფილი არის ძირითადად ის თემები, რომელიც უფრო მეტად სჭირდებათ ხოლმე საშუალო და მაღალი რგოლის მენეჯერებს ან იმ ადამიანებს, რომლებსაც საკუთარი ბიზნესი აქვთ ან ბიზნესის წამოწყება სურთ და მათთვის ანუ ფუნდამენტალურად მნიშვნელოვანი და კრიტიკულად მნიშვნელოვანი საკითხები რაც შეიძლება იყოს ფინანსების მენეჯმენტიდან, აი იმ თემებს ვეხებით ამ 11 შეხვედრიან კურსში. ამიტომაც დღეს ძირითადად შევეხებით იმ თემას, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ იცოდეს ფინანსები არამხოლოდ ფინანსისტებმა და ფინანსებზე პასუხისმგებლობა პირებმა, არამედ ზოგადად ენტრეპრენუარებმა, ანუ დამწყებმა ბიზნესმენებმა თუ უკვე არსებულმა ბიზნესმენებმა და ნუ შესაბამისად საშუალო და მაღალი რგოლის მენეჯერებმა, ვისაც პრეტენზია აქვთ, რომ კარიერული განვითარება ანუ კარგად, ასე ვთქვათ, გაიარონ და ავიდნენ მაღალ საფეხურებზე, ანუ ქონდეთ კარგი შემოსავალი და იყვნენ დიდრები და არა დაუშვათ რაღაცა რუტინულ სამსახურში დასაქმებული საშუალო შემოსავლის მქონე ადამიანები. ეს არის მოკლედ მთელი ამბავი, რაც შესავალს შეეხება. ეხლა მე პატარა მცირე პრეზენტაციასავით გაგიზიარებთ და ამის მიხედვით მოკლედ გავიაროთ ჩვენი შეხვედრის პირველი ნაწილი. სულ ერთი წამით. გავაზიაროთ და ეს არის ჩვენი პატარა პრეზენტაცია. და დავიწყოთ იქიდან, თუ რატომ უნდა ვიცოდე ფინანსების მართვა, როგორც შეთანხმდით, ხო? აქვე ძალიან მოკლედ გაგეცნობით, ანუ რატომ უნდა გჯეროდეთ ჩემი ნათქვამის. შეიძლება არ გჯეროდეთ ჩემი ნათქვამის, ანუ იფიქროთ, რომ ვინ არის ეს ადამიანი, რომელიც გველაპარაკება რაღაც ჭეშმარიტებაზე და რა ვიცით, რომ ეს ჭეშმარიტება. მე ვარ დავით ხაჩიძე, ვარ კატევე ჯგუფის ფინანსური დირექტორი. ვინც იცით კატევე ჯგუფი, კარგია, ვინც არ იცით, მოკლედ გეტყვით, ეს არის კახური ტრადიციული მეღვინეობა. მიუხედავად იმისა, რომ სახელწოდება არის კახური ტრადიციული მეღვინეობა, კახეთის გარეთაც ვართ და მეღვინეობის გარეთაც ვართ. ეს არის მსხვილი ბიზნეს ჯგუფი, რომელიც მეღვინეობის გარდა მოიცავს მშენებლობას, ტურიზმს და საინვესტიციო საქმიანობას. მანამდე წარსულ ამოსტილებასაც გეტყვით ჩემს შესახებ, კომპანია ციტადელი სამშენებლო მასალების ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია საქართველოში, ამ კომპანიის ერთ-ერთი მონაწილე ამბობს, რომ არაფერი არ ჩანსო ჩემთანო გაზიარებულიო და მე ვხედავ, რომ ყველასთან ჩანს და კი, გაზიარებულია. ახლიდან შემოსვლა შეეცდება და ვნახოთ. ისე შეუძლია, რომ მე მიპინოს ჩამონათვალში პრეზენტეიშენი და ვნახოთ, შემოვიდა შეიძლება ახლიდან.
კი ბატონო. როგორც კომპანია ციტადელი, რომელიც 2022 წლიდან შევიდა სომხეთის ბაზარზე და აი სომხეთის ბაზარზე კომპანია ციტადელი, რომელიც დღეს უკვე ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მიმწოდებელია სომხურ ბაზარზე სამშენებლო მასალების, დაწყებული უბრალო ეგრეთ წოდებული ფანერიდან დამთავრებული კოშკურანოც ეკრანებით. აი ეს 2022 წელს გავაკეთე მე სომხეთში ჩემი ერთი კოლეგის ბატონი გიორგი შენგელაიას დახმარებით მისი თანადგომით და სამწუხაროდ დავტოვე ციტადელი, იმიტომ რომ იქ კომპანია უკვე კარგად ფეხზე მდგარი კომპანიაა და გადმოვედი კატევე ჯგუფში. იქ ვიყავი 2 წელი მოკლედ. მანამდე გახლდით საიველირო კომპანიის ზარაფხანას გენერალური დირექტორი, ლიმბახის დიაგნოსტიკის ჯგუფის მრჩეველის კლინიკების ქსელის აღმასრულებელი დირექტორი, United Energy არის ესეთი შვეიცარიული ავსტრიული კომპანია, ასევე ჯგუფია, რომელიც ბევრი კომპანიებისგან შედგება სხვადასხვა ქვეყნებში. United Energy-ის ასევე Group CFO, ანუ ჯგუფის ფინანსური დირექტორი. და არ ვიცი, შეიძლება რამე გამომჩა, ნუ ვიყავი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ბერმელის ფინანსური დირექტორი ეროვნული ბანკის მოთხოვნით, რაღაც ერთი წლის განმავლობაში დაახლოებით. და აი ამ ჩემს მოკლედ გამოცდილებას ვეცდები, რომ გაგიზიაროთ თქვენ. ანუ ეს იყო მოკლედ ჩემს შესახებ. Ну, ასევე ვარ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ილიაუნის და ბიზნეს ტექნოლოგიების უნივერსიტეტის BTU-ს მიწვეული ლექტორი, სადაც ვასწავლი კომპანიის შეფასებას, business valuations და corporate finance-ს. ის რომ Smart Academy-ის ლექტორი ვარ უკვე 3 წელია, ამის შესახებ ისედაც იცით. ეხა გადავიდეთ იმაზე, თუ რატომ უნდა ვიცოდე ფინანსების მართვა, ხო? და თუ ეს ჩემ ამა ჩემმა შესაძლებლობა დაგარწმუნოთ იმაში, რომ დღეს ჩემი მოსმენა, მაშინ გადავალ შემდეგ სლაიდზე. ნახეთ, რა სჭირდება ყველას, ანუ ну თითქმის ყველას, იმიტომ რომ არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებიც უმრავლესობის აზრს არ იზიარებენ ხოლმე და არ გვანან ყველას, მაგრამ აბსოლუტური უმრავლესობას ჭირდება რა? ანუ რა მიზანი აქვს ადამიანს, ხო, როცა რაღაცა იწყებს დამოუკიდებელ ცხოვრებას? რომ დააგროვოს ქონება და შექმნას რაღაც შემოსავლის წყარო, ხო? რომ იყოს დაცული, უსაფრთხო, ანუ უზრუნველი ცხოვრება ჰქონდეს. უმრავლესობა ადამიანი ყოველ შემთხვევაში ასე გეგმოს თავის ცხოვრებას. ეს პროცესი როგორია, ხო? ანუ საუკეთესო შემთხვევაში ეს არის საკუთარი ბიზნესის კეთება, შემოსავლის წყაროების მართვა და გამოწვევების მართვა, ხო? იმიტომ რომ რაღაცა პასიური შემოსავალი, რომ აი რაღაც გავაკეთე ხა დავჯდე ფეხებზე გადავიდე, მთელი ცხოვრება ეს მექნება, ეგ არ არის უმეტესი ადამიანის სურვილი. ნუ ყოველ შემთხვევაში ადრე საბჭოთა კავშირის დროს უმრავლესობა ადამიანები ესე იყვნენ მიჩვეულები, რომ დაამთავრებდნენ უმაღლეს და გარანტირებული ჰქონდათ რაღაც ჩამსახური შემოსავალი და სტაბილური უზრუნველი ცხოვრება და პენსია, მაგრამ სინამდვილეში ესე არ არის, ხო? ანუ ახალ-ახალი გამოწვევებია და მათ ჭირდება მართვა. შედეგი რა გვაქვს? შედეგი გვაქვს, თუ ეს ყველაფერი კარგად გავაკეთეთ და სწორად, შედეგი გვაქვს, რომ გვაქვს მდგრადი განვითარების შემოსავლები, რომელიც ნუ ყოველ შემთხვევაში ისე იზრდება, რომ ინფლაციას შობნის, ხო, ასე ვთქვათ, და ჩვენთვის სასურველი ოდენობის არის ყოველთვის. ახალ ინვესტიციებს ვახორციელებთ ხოლმე, ანუ ზრდით ჩვენს ქონებას, ზრდით ჩვენს კაპიტალს, საკუთარ კაპიტალს და საბოლოო ჯამში ვიღებთ დაგროვილ ქონებას, რომელიც შეგვიძლია მერე გაურიგოთ შვილებს, შვილიშვილებს და ას შემდეგ და ვიამაყოთ ამით და ვიყოთ ბედნიერები, რომ რაღაცა შევქმნით, ხო? თუმცა იმასთან დაკავშირებით, ეხლა რომ
მე არათუ დაგარწმუნოთ ან დარწმუნებას არ ვწირებ, მაგრამ იმასთან დაკავშირებით თუ აი ვინ არიან ხოლმე ამ თემაში ყველაზე წარმატებული ადამიანები, მე მაინც ვარჩიერო არა მხოლოდ ჩემი აზრი, არამედ Google-ის აზრის გამეზიარებია თქვენთვის. აი ეს არის Google-ის აზრი და რა იციან კარგად ყველაზე მდიდრებმა, ხო? ანუ ესეთ კითხვა რო დავშვათ და ყველაზე მდიდარი ადამიანები, ანუ სოფლიოს უმეტესი უდიდეს ნაწილი მილიონერების და ასევე მილიარდერების პროფესიით არიან ფინანსისტები. ეს არის ფაქტი, რომელსაც ბევრი არგუმენტი არ ჭირდება, იმიტომ რომ უბრალოდ ასე. და რატო არიან ეს ადამიანები ყველაზე მდიდრები? იმიტომ რომ მათ ყველაზე კარგად იციან, აი წინა სლაიდზე დავბრუნდები, მათ ყველაზე კარგად იციან აი პროცესი, აი ეს პროცესი, ხო, ანუ როგორ უნდა გააკეთონ სწორად ბიზნესი, როგორ უნდა მართონ შემოსავლის წყაროები და შესაბამისად როგორ უნდა მიიღონ აი ეს შედეგი. ანუ გრადი განვითარების შემოსავლები, დაგროვილი ქონება და ამ ყველაფრისთვის აი ეს ახალი ინვესტიციები სწორად და საჭირო დროს სწორი ოდენობით განახორციელონ და არა ალალბედზე გააკეთონ და შემდეგ მიიღონ ან ძალიან ლაკი ტიპებმა მაგარი შედეგი, ან უბრალოდ კატასტროფა, ხო? თუ გვინდა გემბლინგი, შეგვიძლია მივმართოთ სამორინეებს, რომელიც ჩემი აზრით ძალიან ცუდი ადგილია ფულის საშოვნელად, ანუ იქ ფული არ იშოვება. თუ გვინდა მართლა ფული შეונה, უნდა გქონდეს მოთმინება და უნდა შეგვეძლოს სწორ დროს სწორ ინვესტიციის განხორციელება. Easy money არ არსებობს გრძელვადიან პერიოდში. Easy money არსებობს, რა თქმა უნდა, თუმცა ეგ არის მოკლევადიანი თემა და მხოლოდ luckiest persons, როგორც იტყვიან, იღებენ ამას, მაგრამ თუ გვინდა რეალურად ვიშოვოთ ფული, უნდა გავაკეთოთ სწორი ნაბიჯები, გადავდგათ ხოლმე, ხო? და აი ამ სწორ ნაბიჯებს, ну, ასე არის, რომ საშუალო სტატისტიკურად სწორი ნაბიჯის გადამდგმელი ადამიანებიდან უმრავლესობა არიან პროფესიით ან მეორე პროფესიით, როგორც მინიმუმ მოწოდებით, ფინანსისტები და ინვესტმენტ მენეჯერები, ხო? ინვესტიციები, ფინანსების ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, სუბდივიზია არის, ხო? ერთ-ერთი ფინანსები არის ფართო, ასე ვთქვათ, საკმაოდ ფართო მეცნიერება. ის მოიცავს ბუღალტერიას, კორპორაციულ ფინანსებს, ფინანსურ დაგეგმვას, ბიუჯეტირებას, საინვესტიციო მენეჯმენტს, ვალუეიშენს, ანუ შეფასებას და ასე შემდეგ, ხო, ანუ უამრავი განხრა აქვს ფინანსებს. ეს ამისად მოკლედ იმისათვის, რომ გჯეროდეს რატომ ღირს ფინანსების სწავლა, აი ეს იყო ეგ ამბავი, რატომაც გაჩვენეთ ეს ორი სლაიდი. ეხლა ერთ საინტერესო თემაზე გადავალ, რომელიც ვფიქრობ, რომ ყველა ჩვენთაგანისთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, რომელიც ჩართული არის ბიზნეს პროცესში, ან საკუთარი ბიზნეს კეთებაში, ან სადმე რომელიმე ბიზნესში არის დაქირავებული მენეჯერი, ყველა ადამიანისთვის არის ძალიან საინტერესო ამბავი, თუ აი საიდან უნდა მოიტანოს საჭირო ინფორმაცია იმისათვის, რომ გაწეროს გეგმა, ანუ სამომავლო, სამოქმედო გეგმა. და როგორც წესი, ხო, ანუ თუ არ ჩავთვლით არასამთავრობო ორგანიზაციებს ან საბჭოთა კავშირში თუ არ დაუბრუნდებით და იქ სადაც ყველაფერი სახელმწიფო საკუთრება იყო და არავინავის არ ეკითხებოდა, არაფერს ცენტრალიზებულად მოდიოდა გეგმა, ხო? ამ ყველაფერს თუ არ გავითვალისწინებთ და იმედია იქ არასდროს აღარ დაუბრუნდებით, რასაც საბჭოთა კავშირი ერქვა, ნებისმიერ ბიზნესს ჭირდება სწორი დაგეგმვა, ხო? და ნებისმიერი ბიზნესი საბოლოო ჯამში აწყობილია გაყიდვებს. სხვადასხვა მე კი გეუბნებით, რომ ფინანსები, ანუ ყველაზე მდიდარი ადამიანები პროფესიით ფინანსისტები არიან, მაგრამ ყველაზე მეტი ფული იშოვება ყოველთვის გაყიდვებში, ანუ თუ კარგი გაყიდვების სკილები არ გაქვს, ალბათ ჩემი აზრით ვერ გახდები მილიონერი, ასე რომ ან მილიარდერი.
ასე რომ ფინანსების გარდა ჩემი რჩევა არის რომ ასევე გაყიდვების ტექნიკასაც დაეუფლოთ და ანუ ამით იმის თქმა მინდა რომ არ გეგონოთ რომ გეუბნებით რომ თავარია ფინანსები იცოდე და ადრე რო იყო ხოლმე რომ აი ინგლისური და კომპიუტერი თუ იცის არ დაიკარგებაო ხო ну 15-20 წლის წინ მართლა აქტუალური იყო ეგ თემა იმიტომ რომ დეფიციტი იყო იმ ადამიანების ვინც იცოდა კომპიუტერის სწორად ხმარება და ინგლისური ენა ხო შესაბამისად ეგ დრო წავიდა ეხლა ინგლისური და კომპიუტერის ცოდნა ანუ ჩვეულებრივი ამბავი არის ჩემი 10 წლის შვილმა ალბათ უკვე ჩემზე კარგად იცის ინგლისური და არანაკლებ კარგად კომპიუტერი ხო ანუ ეს უკვე ჩვეულებრივი ამბავი არის მაგრამ დღეს საჭირო არის რა რო არ დაიკარგო დღეს საჭირო არის რო არ დაიკარგო რომ შეგეძლოს კარგად ანუ გაყიდო მაგრამ აი როგორ უნდა დაგეგმო ეს გაყიდვა და სწორად რო გაყიდო და რა გაყიდო და როგორ შექმნა ის მარაგი იმ გასაყიდი ნივთების თუ საქონლის ხო ამას ჭირდება ფინანსები ანუ ფინანსები არის ყველგან რა ანუ ფინანსების გარეშე ვერც გაყიდვების თემაში ვერ იქნები მაგარი და ვერც წარმოების თემაში ანუ ვერც გასაყიდს შექმნი და ვერც გაყიდი ეხლა მოდი ვთქვათ ხო საიდან ავიღო საჭირო ინფორმაცია არის ესეთი ძალიან ლამაზი სიტყვა break even point რომელიც ძალიან პოპულარულია შეიძლება თქვენ ბევრს თქვენთან სმენია ბევრს არ სმენია მაგრამ ბევრს ვისაც სმენია არ იცის დაუშვათ როგორ უნდა დათვალოს ხო რაუნდა გასაოცარიც არ უნდა იყოს ნულოვანი მოგების წერტილი იგივე break even point-ი არის ის საწყისი საიდანაც რაღაცები უნდა დავგეგმოთ ხოლმე თქვენ თუ არ ვიცით და აქ ერთ-ერთმა თქვენგანმა დასვა კითხვა, როდესაც მაკო აკეთებდა კურსის ან შესავალს, ანუ ჩატერას ჩავრთავდით, რომ ინტერესებდა როგორ უნდა გაიგოს აი ბიზნესი ზარალიანი რო არის, რა დაახლოებით ესეთ კითხვა იყო, ხო? აი break even point-ი არის ერთ-ერთი უნიშნელოვანესი ნაწილი, ხო? ანუ ეს არის ნულოვანი მოგების წერტილი, ანუ ის წერტილი, სადაც ჩვენ ვიგებთ თუ რა რაოდენობის საქონელი უნდა გავყიდო დროის კონკრეტულ პერიოდში, მაგალითად თვეში რამდენი უნდა გავყიდო, ან წელიწადში რამდენი უნდა გავყიდო, ან რაოდენობაში, ან ბრუნვაში, ხო? ანუ თანხაში, ხო? ანუ რა ბრუნვა უნდა მქონდეს თვეში, ან რა ბრუნვა უნდა მქონდეს წლიური, რომ ბიზნესმა შეძლოს საკუთარი თავის შენახვა, ანუ ნულზე გასვლა. ხო, როგორც იტყვიან ნულზე რო გავიდეს, რამდენი უნდა ვივაჭრო, ხო, რა დასვამხნე კითხვა. აი, გარ break even point-ი რა. და ეგ თუ ვიცით რამდენია, ხო? აი, მანდ უკვე შეგვიძლია კარგად და სწორად დავგეგმოთ ჩვენი გაყიდვები და ასევე მნიშვნელოვანი არის ხოლმე, აი, როგორ შევქმნათ ამის мотиваცია, ხო? ანუ ადამიანები, რომლებიც უნდა დავასაქმოთ გაყიდვებში, ანუ ვინც უნდა იყოს ლოკომოტივი ჩვენი შემოსავლების, ხო? ანუ თუ მაგარი გაყიდვები არ ყავს და ვერ დავარეკრუტმენტებთ კარგი გაყიდვების გუნდი, დიდი ალბათობით წარუმატებელი იქნება ჩვენი ბიზნესი, ხო? ამიტომ ეს არის ხალხი, რომელსაც ჭირდება სათანადო ანაზღაურება და სათანადო мотиваცია. როგორც წესი, გაყიდვების მენეჯერები ფიქსირებული ხელფასი, ყოველთვიური ხელფასი არ არის ხოლმე მაღალი, მაგრამ მათ აქვს უზარმაზარი ბონუსები და კარგი გაყიდვების მენეჯერები შოულობენ ძალიან დიდ ფულს. თუ მაგრად ყიდიან. მაგრამ აი ეს ბონუსი როგორ უნდა დაუთავოს, რამდენი უნდა იყოს და როგორ შექმნა ეს სწორი мотиваცია, ხო? ამას ჭირდება ხოლმე კარგი ანგარიში და შესაბამისად, ну, ცოდნა უნდა, ხო, ამას. აი, ჩვენ თუ ვიცით რა არის ჩვენი ნულოვანი მოგების წერტილი, ხო? ამის მერე ბევრად უფრო მარტივია ხოლმე სწორი გაყიდვების გეგმის დადება და რის ზემოთ არის ჩემთვის მომგებიანი უკვე თანხების, ასე ვთქვათ, სამოტივაციო, ასე ვთქვათ, თანხების, ანუ ბონუსების გადახდა. ანუ სად არის ჩემი ნულოვანი მოგების წერტილი, ეს თუ ვიცი, ხო? ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა არის ხოლმე, რომ იმისათვის, რომ ამდენი გაყიდვები შევქნა, რამხელა საბრუნავი კაპიტალი მჭირდება. ну ზოგადად რა არის საბრუნავი კაპიტალი? შეიძლება ბევრმა არ იცის, ხო, ანუ სმენია.
და ამაზეც ამასეც შევეხები დღეს. Ну, ბუნებრივია, მთლიან კურს და მთლიან ფინანსებს ვერ ამოვწურავთ ჩვენ შეხვედრაზე. Უბრალოდ მე ამოვარჩია ეს ორი თემა, რომელიც ფიქრობთ თქვენ საინტერესო იქნება, ვიშეთ თუ წარმოგიდგენთ შეგეკნათ კიდევ რა ლისი სწავლა შეგიძლიათ და გადაწყვიტოთ, ანუ დღეს ეს ვისაუბრებთ, არის თუ არა ეს თქვენთვის მნიშვნელოვანი და არის იყო თუ არა, არის თუ არა ეს საინტერესო. შეიძლება აქედან გამომდინარე შეგიძლიათ დასკვნა გააკეთოთ, რამდენად საინტერესოა ის კურსი, რომელზეც ვისაუბრეთ ცოტა ხნის წინ, ხო, ანუ ის 11 შეხვედრიანი კურსი, რომელიც შეგიძლიათ გაიაროთ სმარტ აკადემიაში. მოკლედ, break even points რო ჩაუღრმავდეთ, ხო, ანუ break even point-ისთვის, ნულოვანი მოგების წერტილისთვის, ხო? დაუშვათ, რომ გვაქვს ასეთი ინფორმაცია, ანუ ჩვენი საოპერაციო ხარჯები, რომელიც არის პირობითად 1,362,922 ლარი. წელიწადში დაუშვათ, ხო? წლიური ჩვენი საოპერაციო ხარჯი. ეხლა გავამოხილებთ თქვენს ყურადღებას ერთ მნიშვნელოვან დეტალზე, რომ როგორც ხედავთ საოპერაციო ხარჯებს, აგერ პატარა კომენტარი გაუკეთე და იქწერია, რომ ეს არის ფიქსირებული ხარჯი. ეხლა ძალიან ბევრი ადამიანი, როცა ისმენს ხოლმე ფიქსირებულ ხარჯს, მას ავტომატურად გონია, რომ ფიქსირებული ხარჯი არის ფიქსირებული, იმიტომ ქვია, რომ ის არის ყოველთვის აბსოლუტურად ერთ და იგივე თანხა. ეს ასე არ არის, ანუ ფიქსირებული ხარჯები, ეს არის იგივე საოპერაციო ხარჯები, რომელიც შეიძლება იანვარში იყოს 100 ლარი, თებერვალში 190 ლარი და დეკემბერში 88 ლარი, ხო? მაგრამ ძალიან რადიკალურად დიდი განსხვავება არ არის ხოლმე თვიდან თვემდე და ფიქსირებულ ხარჯებში და ეს, ანუ საოპერაციო ხარჯებში და ამას ფიქსირებულ ხარჯებს, იმიტომ ეძახით, რომ ეს არის ის ხარჯები, რომელიც გინდა არ გინდა უნდა გადაიხადო მიუხედავად იმისა, რამდენს ყიდი, ყიდი თუ არა საერთოდ, ან რამდენს აწარმოებ და აწარმოებ თუ არა საერთოდ. ანუ შენ თუ გაქვს აქტიური ბიზნესი და ამბობ, რომ მე ვეწევი ეკონომიკურ საქმიანობას, შენ გაქვს რაღაც ფიქსირებული ხარჯები. ანუ ყავს თანამშრომლები, რომელსაც უხდი ყოველთვიურ ხელფასს. იმას ვერ ეტყვი, რომ ამ თვეში ცოტა გავყიდეთ და მოდი ცოტას გადაგიხდი. ან ამ თვეში წარმოება ცოტა იყო და მოდი ცოტას გადაგიხდი, ხო? ესეთი ადამიანები არიან მაგალითად ბუღალტერი, იურისტი, ოფის მენეჯერი, HR მენეჯერი, დირექტორი, დარაჯი, დიასახლისი, ხო, თანამშრომლები, რომლებიც შენთან ყოველ დღე სამსახურში მოდიან და თავის მოვალეობებს ასრულებენ, მათ უნდა მიიღონ ყოველთვიური გასამრჯელო, ხო? ასევე გვაქვს რაღაცა იჯარის ქირა, გადასახდელი და იმ ადამიანს, ვისგანაც ჩვენ ქირაობთ რაღაც დაუშვათ საოფისე ფარც, ან შეიძლება საწარმოო ფარცაც კი, ან სასაწყობე ფარც, ხო? სულ არ აინტერესებს შენ ამ თვეში ამდენად წარმატებული თვე ქონდა, ხო? მას უნდა, რომ ხელშეკრულების თანახმად მიიღოს ყოველთვიური საიჯარო ქირა და ასეც უნდა იყოს, ხო? ანუ ვერ ვეტყვით, რომ იცი რა, ხე ქირას ვერ გიხდი, იმიტომ რომ ამ თვეში ცუდი შემოსავალი ქონდა, ხო? ასევე არ აინტერესებს ელექტროენერგიის მოწოდებებს, utility კომპანიებს ზოგადად, ანუ არამარტო ელექტროენერგიის მოწოდებებს, არამედ ბუნებრივი აირის დაუშვათ გათბობისთვის თუ თბილისი ენერგი, ხო? ან მაგალითად იქ ჯორჯიან ვოტერი, ხო? კლის მომწოდებელი, მას არ აინტერესებს შენ ამ თვეში ამდენად წარმატებული რამდენი ბიზნესი ქონდა, ანუ რამდენი ელექტროენერგიაც მოიხმარე, უნდა გადაიხადო, ხო? შესაბამისად ოფისმა რო იმუშავა, საწყობმა რო იმუშავა და დაიხარჯა რაღაც ელექტროენერგია, გათბობაზე დაიხარჯა, უნდა გადავიხადოთ, ხო? ინტერნეტის პროვაიდერს არ აინტერესებს შენ რა წარმატებული, უნდა გადავიხადოთ, ხო? აი, ამიტომ ქვია ამას ფიქსირებული ხარჯები, რომ ყოველ თვე მაქვს. მიუხედავად იმისა, ანუ არ არის დამოკიდებული ჩემს უშუალო ბიზნესზე, ანუ ჩემს უშუალო გაყიდვებზე, ან უშუალო ჩემს წარმოებას. აი, ამას ქვია ფიქსირებული ხარჯები. ასევე არის ცვლადი ხარჯები და აი ცვლადი ხარჯები არის ზუსტად ის, რომელიც დამოკიდებულია იმაზე, რამდენად წარმატებული თვე თუ წელი ქონდა, ხო? ანუ ხარჯი, რომელიც არის იმ შემთხვევაში, თუ არის გაყიდვები და თუ არ არის იმ შემთხვევაში, თუ არ არის გაყიდვები, არის ცვლადი ხარჯი.
ასეთ ხარჯია მაგალითად გაყიდვების ხალხის ბონუსი, ასეთ ხარჯია მაგალითად რაღაც ლოგისტიკური ხარჯები. ო თუ გავყიდეთ და მოგვიწია ჩვენი პროდუქციის A პუნქტიდან B პუნქტამდე კლიენტამდე მიტანა, დაუშვათ არის ლოგისტიკური ხარჯი თუ არა, არ არის მაგალითად, ხო? ასევე შეიძლება იყოს ისეთ ხარჯი, შეფუთვის ხარჯი, ასე შემდეგ. ხო, ანუ ესეთ ხარჯები, რომელიც დაკავშირებული არის გაყიდვა, არის ხარჯი, არ არის გაყიდვა, არ არის ხარჯი, ხო? აი ეს არის ცვლადი ხარჯები. ამ ცვლად ხარჯებს მეორენაირად ვეძახით თვითღირებულებას. RPT ესეთი რაღაცა შეიძლება შეგვდეთ აბრევიატურა, რეალიზებული პროდუქციის თვითღირებულება, RPT, ხო? ან ინგლისურად COGS, Cost of Goods Sold, ხო? და აი ეს არის თვითღირებულება, ცვლადი ხარჯები. ჩვენს გაყიდვებს მინუს ცვლადი ხარჯები არის ჩვენი საერთო მოგება, ანუ კონტრიბუციის მარჟა, ჩვენი რამდენია, ეს გამომდინარეობს იმ სხვაობიდან, რომელსაც ვიღებთ გაყიდვებს გამოკლებული შესაბამის თვითღირებულება. გავყიდეთ 100 მილიონის თვითღირებულების საქონელი 200 მილიონად, ხო? ასეთ შემთხვევაში, ხო, ჩვენი მარჟა არის სხვაობა 200 მილიონს მინუს 100 მილიონი არის 100 მილიონი. აი ეს არის ჩვენი კონტრიბუციის მარჟა, ხო? Break-even point-ი, ნულოვანი მოგების წერტილი შესაბამისად არის აი ესეთი ფორმულიდან გამომდინარე, რომელიც წინა სლაიდზე იყო. ფიქსირებული ხარჯები, fixed costs, FC. ეს არის ფიქსირებული ხარჯები. გაყოფილი ფასთა შორის სხვაობა რაც არის, ხო? აი E, ანუ price, passi, minus VC, variable costs, ანუ ცვლადი ხარჯები. Pass გამოკლებული თვითღირებულება არის აი ეს და ეს არის ფიქსირებული ხარჯები. თუ ერთი ერთეულის pass-ზე გვაქვს საუბარი და მას ვაკლებთ ერთი ერთეულის თვითღირებულებას, ამ შემთხვევაში ჩვენ ვითვლით რაოდენობრივი break even-ს. ანუ რამდენი ცალი ერთეული რაღაცა უნდა გავყიდოთ იმისთვის, რომ გავიდეთ break even-ს. მაგრამ თუ ჩვენ გვაინტერესებს დავითვალოთ თანხაში რამდენი უნდა იყოს break even-ი, ხო? აი აქ რომ არის მითითებული კონტრიბუციის მარჟა პროცენტებში და პროცენტებში რომ დავითვალოთ ჩვენ კონტრიბუციის მარჟა, ამისთვის ჩვენ გვჭირდება ელემენტარული მათემატიკის გამოყენება. ანუ ჩვენი ესე იგი მოგება, რაც დარჩა გაყიდვას მინუს თვითღირებულებიდან, ხო? აი ის უნდა გავყოთ გაყიდვებზე და მივიღებთ რაღაც პროცენტს, ხო, რაღაც მარჟას. ამ შემთხვევაში პირობითად 33%. რაც არის ჩვენი მარჟა და ბევრს ეშლება ხოლმე ფასთაშორის სხვა ფასნამატი, ხო? აი ფასნამატი და მარჟა ერთმანეთში ერევა ხოლმე. ფასნამატი ცოტა სხვა რაღაცაა, მარჟა ცოტა სხვა რაღაცაა. ანუ აი 1 ლარი თუ არის თვითღირებულება, ლარად თუ ყიდულობ რაღაცას, მაგალითად აი ამ კალამს დაუშვათ ყიდულობ ლარად და ვყიდი ლარნახევრად, ხო? ანუ ლარსა და ლარნახევარ შორის სხვაობა არის 50 თეთრი, ანუ 50%-იანი ფასნამატი მაქვს, ხო? ლარი რო გავზარდო 50%, მივიღებ ლარნახევარს. მაგრამ 50%-იანი ფასნამატი არ ნიშნავს 50%-იან მარჟას. 50%-იანი ფასნამატი არის 33%-იანი მარჟა. ეხლა გეტყვით რატო? იმიტომ რომ ჩემი მოგება არის 50 თეთრი. აი ლარნახევრიდან, ხო, მე მოვიგე 50 თეთრი, იმიტომ რომ ლარი გადავიხადე, ლარნახევრად გავყიდე, დამრჩა 50 თეთრი. ესე იგი ლარნახევრიდან 50 თეთრი დამრჩა, ანუ 1/13. ლარნახევარში 50 თეთრი არის ზუსტად 1/13, ხო? სამჯერ მოთავსდება 50 თეთრი ლარნახევარში. ესე იგი ბრუნვიდან, თლიანი ბრუნვიდან დამრჩა 50 თეთრი. ლარნახევარი თუ იყო ჩემი გაყიდვები და ლარი თუ ხარჯი მქონდა და ესე იგი 50 თეთრი დამრჩა, ესე იგი ლარნახევრიდან რაც დამრჩა 50 თეთრი არის ჩემი მოგება, ხო? და 50 თეთრი არის ლარნახევრის 33%. თუმცა ფასნამატი მაქვს 50%. ლარად ყიდულობ
და ლარი და 50-ად ყიდი, ხო? ამიტომ არანუს არაგერიოთ ხომ ერთმანეთში ფასნამატი და მარჟა. თანხობრივად, ფასნამატი და მარჟა ერთი და იგივეა. 50 თეთრია ისეც და ასეც. მაგრამ პროცენტულად ფასნამატი თუ არის 50%, მარჟა პროცენტულად არის 33. თუმცა თანხობრივად 50 თეთრია ორივე. ლა განსხვავება არის რა? ფასნამატი ითვლება ქვემოდან ზემოთ. ლარიდან ავედი ლარნა გასაყიდ ფასამდე, ლარნახევრამდე, გავაკეთე ფასნამატი, ანუ 50% მოვამატე. მარჟა ითვლება ზემოდან ქვემოთ, ანუ ლარნახევრიდან ჩემი მოგება რამდენ პროცენტ შეადგენს, ხო? ეხლა აი ეს მარჟა 33%, ხო, თუ ფიქსირებულ ხარჯებს გავყოფ აი ამ მარჟაზე, ხო, პროცენტებზე თუ გავყოფ უკვე და არა კონკრეტულად ფასთაშორის სხვაობას, მაშინ მივიღებ თანხობრივად break even points, ანუ რამდენი უნდა გავყიდო თანხაში წლის მანძილზე, რამხელა ბრუნვა უნდა მქონდეს, რომ მივიღო ნულოვანი წონასწორობის წერტილი და ვიცოდე რამდენია ჩემთვის ნოლზე გასასვლელად საჭირო გაყიდვები, ანუ ბრუნვა. ეხლა ჩვენ ვისაუბრეთ მანამდე იმაზე, რომ აი გეგმისთვის სწორი, ასე ვთქვათ, წერტილი საიდან დავიწყო და break even-ი ამისთვის კარგი თქო, ხო, რომ ავიღო თქო და აღეთ რატო ვთქვი ეს? იმიტომ რომ მე თუ ვიცი სად არის ჩემი break even point-ი, ზუსტად ვიცი, რომ იმის შემდეგ რამდენსაც გავყიდი სუფთა, აი ეს ფასთაშორის სხვაობა რაც არის, სუფთა ჩემი მიდის მოგებაში. იმიტომ რომ break even-ი არის ის წერტილი, სადაც ჩემი მთელი საოპერაციო ხარჯები გასტუმრებულია და სანერვიულო აღარ არის და იმის ზემოთ ყოველი გაყიდული ერთი ერთეული მარჟა თლიანად მიდის ჯანში, მოგებაში. აი იმის ზემით მე შემიძლია გაყიდვები უხვად დავაჯილდოვო ხოლმე, იმიტომ რომ ყველა ზარალში არც ერთ შემთხვევაში აღარ გავა. ო, ანუ მაგალითად ჩემი წონასწორობის წერტილი არის 15 ცალი ერთეულის გაყიდვა. შესაბამისად მე შემიძლია, ო, ამის მიხედვით ავაწყო უკვე გეგმა. ანუ ვიცი რომ 15-ზე ნაკლები თუ გავყიდე, წუდღეში ვარ. 15 თუ გავყიდე, სახლიდან ფული არ მაქვს მოსატანი და 16 თუ გავყიდე, ანუ ის მე-16-ე გაყიდვა უკვე არის ჩემთვის მოგება, ხო? შესაბამისად მე შემიძლია უკვე გაყიდვის მენეჯერს ვთქვა, რომ მე თქვენგან ველოდები 17 ცალის კამის გაყიდვას, 18 ცალის, 19 ცალის, 20 ცალის. მაგრამ არასდროს არ ვეტყვი, რომ 15 ცალის კამი გამიყიდეთ, აი ეგ არის თქვენი გეგმაო, ხო? იმიტომ რომ ვიცი რომ 15 არის 0. ნუ მით უმეტეს არასდროს არ ვეტყვი, რომ 14 ან 13 გაყიდეთ. შესაბამისად მე უკვე ვიცი რა expectation-ი, რა მოლოდინი მაქვს, ხო? ეხლა როგორ დავაწესო ეს ბონუსი, ხო? ბონუსის დაწესება უკვე აქედან გამომდინარე მრავალნაირად შეიძლება, ანუ ნულოვანი მოგების ზევით დავუშვათ. მე უკვე მარტივად შემიძლია დავითვალო, თუ ვიცი რომ ერთი ერთეულის კამის გაყიდვიდან რჩება 10 ლარი, ხო? 15 კამის ზევოთ თითო კამი, რომელიც 15 კამის ზემით იქნება, ხო? მე-16 კამი, მე-17 კამი, ასე შემდეგ, თითოეული აი ეს სკამი, რომელიც 15 სკამის ზევით არის გაყიდვებში, მიტოვებს 10 ლარს. შესაბამისად მე შემიძლია ვთქვა, რომ ამ 10 ლარიდან თანახმავა, რომ დაუშვათ ნახევარი დავიტოვო მოგება და ნახევარი დაურიგო იმ ხალხს, რომელიც მეხმარება ამ ფულის შოვნაში, ხო? პირობითად. მაგალითად 5 ლარი დავიტოვო ჩემთვის და 5 ლარი გამონაწილო 5 კაციან გაყიდვების გუნდს, ყველა თითოეულ ლარი. აქედან გამომდინარე მე შემიძლია ვუთხრა ამ ხალხს, რომ 16 სკამი და თუ გაიყიდება ან მეტი, ხო? ყოველ გაყიდულ სკამზე მე გიხდით ლარს. 16-ზე ნაკლებ სკამს თუ გაყიდით, ხო, მე თქვენ თმოყფილი არ ვიქნები. ხო? ან სხვანაირი განაწილება გავაკეთო, ხო? ეს უკვე ცოტა ღრმა თემა არის, რომელსაც ნუ მხოლოდ ღია ლექციაზე ესე დეტალურად ვერ ამოვწუროთ, რა თქმა უნდა, მაგრამ მე შევეცადე რომ თქვენთვის აი მეთქვა ძალიან მოკლედ და მარტივად, თუ რაოდენ მნიშვნელოვანი არის ვიცოდეთ აი ეს
ნულოვანი მოგების წერტილი მაგალითად, ხო? ნულოვანი მოგების წერტილის დათვლა, მასთან დაკავშირებული სხვა რაღაც ფაქტორები და შემდეგ მე თავისთავად შედის ჩვენი კურსის იმ 11 ლექციიდან, ერთ-ერთი ლექცია სწორედ ამ თემას და ამ საკითხს ეთმობა. რომ გადავინაცვლოთ ჩვენ, ნახეთ, აი აქ საბრუნავ კაპიტალს შევეხეთ, ხო? და ვახსენეთ, ხო, მანამდე აი აქ ვახსენეთ, რომ აი ამ სლაიდში ვახსენეთ ჩვენ, რომ ასევე აი საბრუნავი კაპიტალი რამდენი უნდა მქონდეს, როგორ დავითვალოთ და ზოგადად რა არის ეს საბრუნავი კაპიტალი, ხო? საბრუნავი კაპიტალი ეს არის ის თანხა, რომელიც ჩასხმული არის ჩვენს მიმდინარე აქტივებში. ეხლა რა არის მიმდინარე აქტივები და ზოგადად რა არის აქტივები, ხო? ანუ აქტივები ეს არის ისეთი რაღაცეები, რომელიც ჭირდება ბიზნესს იმისათვის, რომ ბიზნესმა იარსებოს და იფუნქციონიროს, ხო? ეს არის ფული, სასაქონლო მარაგები, ჩვენ დებიტორები, ის კომპანიები და უშუალოდ ის კლიენტები ჩვენი, ხო, ვისაც ჩვენთან ფული აქვს გადასახდელი, რადგან ჩვენი მომსახურებიდან, ჩვენი ასე ვთქვათ, ჩვენ საქონელს ყიდულობენ, ჩვენ მომსახურებას იძენენ ჩვენგან, ხო? ასევე გრძელვადიანი აქტივები, მაგალითად დანადგარები, სხვადასხვა წარმოებლები ვართ, მით უმეტეს ბევრი დანადგარები გვჭირდება, ხო? საოფისე ინვენტარი და უშუალოდ სხვადასხვა ლიცენზიები, ავტომობილები, ხო, რა სჭირდება ბიზნესის ან გამართულად იფუნქციონირებას. ეს არის ჩვენი აქტივები და ეს აქტივები საიდან იქმნება? ჩვენი კაპიტალით იქმნება, ხო? ეს კაპიტალი შეიძლება იყოს ჩვენი საკუთარი, შეიძლება იყოს მოზიდული სესხების სახით, ხო, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს, ხო? აი ამ ასე ვთქვათ, კაპიტალმა უნდა დააფინანსოს აქტივები, რომლებმაც უნდა შექმნან ბიზნეს ოპერაციები და დააგენერირონ ფული. აი ამ აქტივების იმ ნაწილს, რომელსაც უწოდებთ მიმდინარე აქტივებს, ხო? ანუ იგივე მოკლევადიან აქტივებს, რომლებსაც ერთ წლამდე ვადიანობა ახასიათებთ, ხო? ანუ გრძელვადიანი აქტივები არის, რომელიც მრავალწლიანი მოხმარების არის, ხო? მაგალითად შენობა, ნაგებობები, ლიცენზიები, დანადგარები, საოფისე ინვენტარი. რომელიც არის მოკლევადიანი მოხმარების, ანუ სწრაფად ბრუნვადი რაც არის, ხო? ეს არის მაგალითად ფული ანგარიზზე და სასაქონლო მარაგები. ხო, სასაქონლო მარაგებს არავინ არ დებს საწყობში რაღაცა საქონელს, რომელსაც 3-4 წლის დრო ჭირდება გასაყიდად, ხო? ანუ წინასწარ არავინ არ იმარაგებს, ნუ იშვიათი გამონაკლისების არსებობს ეს ბიზნესები, სადაც შეიძლება ისეთი ინვენტარი, ანუ ისეთი სასაქონლო მარაგები გქონდეთ, რომელსაც რამოდენიმე წელი შეიძლება დაჭირდეს გასაყიდად. უიშვიათესი გამონაკლისებია, მაგრამ ძირითადად იმარაგებენ ხოლმე უახლოესი თვეებისთვის საკმარის მარაგებს, ხო? აი საბრუნავი კაპიტალი არის მთელი ჩვენი მიმდინარე აქტივები. ეს არის ფული, სასაქონლო მარაგები, დებიტორები და სხვა მოკლევადიანი აქტივები. ამას ქვია ჩვენი საბრუნავი კაპიტალი. და თუ ამ ყველაფერს გამოვაკლებთ ასევე მიმდინარე ვალდებულებებს, ანუ ერთი წლის ვადაში გასასტუმრებელ ვალდებულებებს, ხო? მივიღებთ წმინდა საბრუნავ კაპიტალს, ანუ net working capital. ეხლა რისთვის გვაინტერესებს ეგ რა, ანუ რა შუა ჟატოვნა ვიცოდე, რამდენია ჩემი წმინდა საბრუნავი კაპიტალი. ძალიან ხშირად ბევრ სხვათაშორის რაუდან გასაკვირიც არ უნდა იყოს საკმაოდ წარმატებულ და არც თუ ისე ახლად გამოჩეკილ ბიზნესებს ემართებათ ხოლმე და დამართნიათ ეგრე, რომ ნუ ან გაკოტრებისკენ წავიდნენ, ან გაკოტრების საფრთხის ქვეშ დადგნენ, ან მაგარ შარში გაიხნენ იმის გამო, რომ ან არაკვალიფიციურმა ფინანსისტმა, რომელიც მუშაობდა იქ, ან არაკეთილსინდისიერმა, ან ცოტა არასერიოზულმა დამფუძნებელმა თუ დირექტორმა, რომელიც იძლევა დირექტივებს, ხო, თავის ახირებების გამო. მოკლედ შევთხოვით საბრუნავი კაპიტალის ხარჯზე მოახდინეს რაღაცა საოპერაციო ხარჯების თუ სხვადასხვა ინვესტიციების განხორციელება. ანუ თავიანთ და უნებურად შეჭამეს საბრუნავი კაპიტალი.
საბოლოო კაპიტალი საბოლოო ჯამში არის ფული, ხო? ანუ ყველაფერი ფულში, ანუ ფული და მისი ეკვივალენტებია, ასე ვთქვათ, ხო? ანუ ყველაზე სწრაფად ლიკვიდური რაც არის, ის არის მიმდინარე აქტივი. Ну, ფული, სადაც ну ფულია და მეტი ლიკვიდობა რა თან აღარ განიხილება, მაგრამ შემდეგ ყველაზე ლიკვიდური როგორც წესი არის ხოლმე დებიტორები, ანუ ჩვენი კლიენტები, რომლებსაც როგორც წესი 30, 60, ჰაჰა, მაქსიმუმ 90 დღიანი კონსიგნაციები არსებობს, ხო? შეიძლება ჩვენს კლიენტს გავატანოთ საქონელი და უთხრათ, რომ ფული მოიტანა ერთ თვეში. Ну, აჰა, ორ თვეში და აი უკიდურ შემთხვევაში არის ხოლმე 90 დღე, ხო? ეგეთი კლიენტები როგორც წესი ან ხელშეკრულება გარიგების მიხედვით არ არიან, რომ უთხრათ, რომ აა წაიღე და ერთი წლის მერე მომიტანე ფული, ხო? აა შესაბამისად არის დებიტორები, ხო, რომელიც ასევე ფულის ეკვივალენტებად შეგვიძლია განვიხილოთ, რომ 30 დღეში ის ფულად იქცევა. და თავისთავად საქონელი, იმიტომ ის იმისთვის გვიდეს, რომ გავყიდოთ და ფულად ვაქციოთ, ხო? ეს არის ჩვენი მთელი საბრუნავი კაპიტალი, ანუ ჩვენი ფული, ასე ვთქვათ, ბიზნესში, ასე ვთქვათ, მომუშავე ფული. და ხშირად არის ხოლმე, რომ აი кейს შეგვიძლია მოვყვეთ, რომ აი მაგალითად ვიღაცა დირექტორი ზის და მოვიდა მასთან ბუღალტერი და ეკითხება, რომ აი ვალენტინოვიჩ, რა ვქნათ ხელფასების დღეა და გავცეთ ხელფასები და აქედან კითხვა დაუშვით, რომ გვაქვს ფული ანგარიშზე, რამდენი ანგარიშზე? აი 1.2 მილიონი ანგარიშზე. აჰ, აბა გქონია კაცო ხელფასებისთვის რამდენი გვინდა? 300.000. ერე 1.2 მილიონი თუ გვიდევს ანგარიშზე დავარიგოთ კაცო, რა თქო. და ამ დროს აღმოჩნდა, რომ თურმე ASN ნელ-ნელა ხარჯავთ ჩვენ საბრუნავ კაპიტალს. ამიტომ გვესმოდეს რამდენია ჩვენი საბრუნავი კაპიტალი, სწორად გქონდეს დათვლილი და შემთხვევით საბრუნავი კაპიტალის ხარჯზე არ გავწიოთ საოპერაციო ხარჯები, იმიტომ რომ ასე თუ გავაგრძელეთ და გავაგრძელეთ, აი ესე შეუმჩნევლად ნელ-ნელა მივხვდებით, რომ აღარ გვაქვს იმისთვის ფული, რომ გადავავსოთ მარაგები ჩვენს საწყობებში, ან გავისტუმროთ ჩვენი კრედიტორები, ანუ ის ადამიანები, რომლებთანაც მოკლევადიანი ვალდებულებები გვაქვს აღებული და ბოლოს აღარავინ აღარ გამოგვატანს საქონელს კრედიტზე, ბანკები აღარ გაგვიაქტიურებენ საკრედიტო ხაზებს, გავხდებით ცუდი გადამხდელები და ბოლოს აღმოჩნდებით გადახდის უუნაროები და ასეთი რამ დაემართა ცნობილი кейსი რაც არის, ასე ვთქვათ, ქართველებისთვის ადვილად იდენტიფიცირებადი და ესეთი სამაგალითო кейსი, ეს არის გუდვილის ამბავი, ხო? ანუ სუპერმარკეტების ქსელი გუდვილი, რომელმაც დაახლოებით 10 წლის წინ გაიარა ეგ ამბავი, რომ გადახდის უუნაროდ გამოცხადდა და დადგა რეაბილიტაციის პროცესი გაიარა შემდეგ. Ну, იყო გადახდის უუნარო, თუმცა, ну, გაკოტრებას გადაურჩა, იმიტომ რომ გამოცხადდა რეაბილიტაციის პროცესი და შესაბამისად, ну, რამდენად წარმატებით გაიარა, ეს თქვენ თავად გასაჯეთ, ანუ სად იყო გუდვილი მაშინ, სად არის ახლა და არის თუ არა იმ წოდების სიმაღლეზე, რაზეც შეეძლო ყოფილიყო, რომ არა დაუშვათ მისი წარსული ცუდი ამბები, ხო? ეხლა რა მოხდა მაშინ, ხო? ანუ მოხდა ის, რომ გუდვილი თავიანთი კრედიტორების ხარჯზე, ანუ სადისტრიბუციო კომპანიები, რომლებიც იყვნენ მისი მომწოდებლები, ანუ მისი კრედიტორები, ანუ გუდვილს ჰქონდა მათ წინაშე ვალდებულებები აღებული 60 დღიანი დაახლოებით, ხო? ანუ უნდა გაესწორებინა ამ მომწოდებლებთან, ანუ სადისტრიბუციო კომპანიებთან ანგარიში მას ყოველ 60 დღეში ერთხელ. რეალურად აკეთებდა იმას, რომ ყველას უგვიანებდა, ანუ რა ნატეს უხდი და ნატეს აი მერე გადაგიხდი, მაგრამ საქონელი შეომიტანა და ყველას უნდოდა, რომ ეხლა გუდილის თარგმანზე ყოფილიყო და შექონდა საქონელი და გროვდებოდა ეს ვალი და რეალურად ამ განა ვერ ყიდი და გუდილი ყიდა, მაგრამ აქ ამოღებულ ფულს იმათ კი არ უბრუნებდა, ანუ დებდა ისევ თავის ახალი ფილიალების გახსნაში და ახალი რაღაცა იქ შუებელი კომპანიების საქმიანობაში, მაგალითად მარშე რაღაც წარმოება და ასე შემდეგ. და საბოლოო ჯამში გაიჭედა, იმიტომ რომ იმ ხელა გახდა ეს ვალდებულებები, რომ როგორც გითხარით, ანუ წმინდა საბრუნავი კაპიტალი, როგორც გითხარით, არის რა? მიმდინარე აქტივებს, ანუ ჩვენ აქტივებს, ანუ ჩვენ ფულს და მარაგებს გამოკლებული ვალდებულებები და გადააჭარბა ვალდებულებებმა აქტივებს და გავიდა მინუსებში. ანუ საბრუნავი კაპიტალი გახდა უარყოფითი, ანუ აღმოაჩინა ჩვენ ერთ დღეს გუდვილმა
Nu, აღმოაჩინა წყალოშები ძახი, იმიტომ რომ ნაკლებად დასაჯერებელია ეს რომ არიცოდნენ ამის შესახებ, ხო, და უი შემთხვევით გაიგეს, მე რა თქმა უნდა ეგრე არისო. და მოგლეთ მოუწიათ გადახდის უნარო თავის გამოცხადება. აი ეს ვარ დაგვემართოს, ხო, და ესე დღეში ვარ ჩავიგდოთ თავი, უნდა ვიცოდეთ როგორ ვაკონტროლოთ ჩვენი საბრუნავი კაპიტალი. ანუ working capital management არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ნაწილი, კარგი ფინანსის, კარგი ფინანსისტის საქმე და პასუხისგებლობა და ცოდნა არის working capital-ის management-ი, ანუ საბრუნავი კაპიტალის მართვა. და ნახეთ, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც კიდე, რომ არის ესეთი ცნება, cash conversion cycle, ქართულად ფულის საოპერაციო ციკლი. ანუ ჩვენს მიერ საბრუნავ კაპიტალში ჩადებული ფული, ხო, ეს არის მარაგები, დებიტორები, ანუ სხვა ჩადებული ფულია, ხო, ვიღაცას გავატანეთ საქონელი და უთხარით, რომ ფული მოიტანე ერთ თვეში, ორ თვეში, ხო? ანუ ვიყიდეთ საქონელი, დავატყეთ საწყობში, ხო? ანუ აი ეს ციკლი, ხო, ანუ ჩვენს მიერ ინვესტირებული ფული რამდენ ხანში გარდაიქმნება ისე ფულად, ხო? ანუ ეს პროცესი, ხო, რაღაცა გავყიდეთ და გაყიდვიდან რამდენ ხანში მოდის ჩვენი გაყიდვებიდან ფული ჩვენთან, ხო? იმიტომ რომ გაყიდვა არნიშნავს იმას, რომ დღეს რო გავყიდეთ, დღესვე ავიღეთ ფული. ხო, აი ეს პროცესია, ჯერ უნდა ვიყიდოთ რაღაც მარაგი, შეიძლება ვიღაცას გაუფორმოთ ხელშეკრულება, იმან ოკეი გვითხრა, რაღაც ავანსის კი ჩაგვირიცხა შეიძლება და ჩვენ ჩამოვიტანეთ ეს საქონელი, მივყიდეთ და იმან რაღაცა პერიოდის მერე უნდა გადაგვიხადოს ფული. აი ამ პროცესს, ხო, ჩვენს მიერ ინვესტირებული თანხა უკან ჩვენამდე რამდენ ხანში მოდის, ქვია ფულის საოპერაციო ციკლი. თუ ფულის საოპერაციო ციკლი გვაქვს ძალიან დიდი, მაგალითად 100 დღე, 200 დღე, 300 დღე, ამის ერთი წელია, ხო, უკვე 300 დღე, ნუ ეგ მაგარი, ასე ვთქვათ, ჟარგონს ვიხმარ, აპასნი თემა, ასე რომ ვთქვათ, ხო? რაც უფრო მოკლეა ჩვენი ფულის საოპერაციო ციკლი, მით უფრო სწრაფად ბრუნავს ჩვენი კაპიტალი და მით უფრო кайბონტია, ასე რომ. ხო, იმისათვის რომ გვესმოდეს და შეგვიძლია დავითვალოთ ჩვენი ფულის საოპერაციო ციკლი, ამისათვის მარაგების ბრუნვას უნდა დავუმატოთ დებიტორების ბრუნვა და გამოვაკლოთ კრედიტორების ბრუნვა. აი ეგ არის მარტივი ფორმულა, მაგრამ ეხლა შეიძლება კითხვა, როგორ უნდა, რა არის მარაგების ბრუნვა და როგორ უნდა დავითვალოთ, რა არის დებიტორების ბრუნვა, როგორ უნდა დავითვალოთ და შესაბამისად კრედიტორების ბრუნვა. ამ ყველაფერსაც, რა თქმა უნდა, ისწავლით თქვენ ჩვენი კურსის 11 შეხვედრიდან. ორი შეხვედრა ეთმობა აი ამ თემას, სადაც სხვადასხვა ფინანსურ კოეფიციენტებს და გარიშებს ვსწავლობთ, ხო? Ну, მოკლედ რო გითხრათ, მარაგების ბრუნვა არის ის კოეფიციენტი, რომელიც შეგვიძლია დღეებში გამოვსახოთ ასევე, რომელიც გვეუბნება თუ ასე ვთქვათ, ერთ წელიწადში, ხო, ანუ როგორც წესი ანგარიში არის წლიური, ნუ შეგვიძლია ყოველთვიური გავაკეთოთ, კვარტალური, მაგრამ ნუ ასე ვთქვათ, in general, ანუ წლის ბალანსი, წლის მოგებას არ არის, ხო, ანუ ერთი წლის შედეგები არის ხოლმე განსახილველი, ხო? Ну, ესე იგი, წლის მანძილზე რამდენჯერ იბრუნვა ჩვენმა საწყობის ნაშთმა, ხო? მაგალითად 500.000-ის მარაგები თუ გვიდევს მუდმივად საწყობში, მუდმივად არ ვიძახიო, დავდეთ და გვიდევს და გვიდევს და არ ყიდით, ხო? ანუ მინიმალური ნაშთი, რის ქვემოთაც არ ჩავდივართ, დაუშვათ არის 500.000, ხო? რომ სტოკაუტი არ დაგვემართოს, დაუშვათ და არ აღმოჩნდეთ იმ წინაშე, რომ კლიენტი არ და საქონელი არ არის, ხო? ანუ რაღაცა მარაგები ნაშთი გჭირდება, ხო, მუდმივად. მაგალითად, ეს არის 500.000, აი რამდენ ხანში ერთხელ ბრუნავს ის წელიწადში, ხო? აი ეგ არის მარაგების ბრუნვა. რაც უფრო ბევრჯერ ბრუნავს წელიწადში, მით უფრო მაღალი ბრუნვა გვაქვს, ხო? როგორც წესი, აი დაბალ მარჟაზე მომუშავე კომპანიებს აქვთ ხოლმე მაღალი მარაგების ბრუნვა. უცებ შემოიტანა, გაყიდა, შემოიტანა, გაყიდა, შემოიტანა, გაყიდა. მაღალ მარჟაზე ვინც მუშაობენ, მაგალითად, აი ლაქშერი რაღაცებს უყიდიან, აი როლს-როისის ცენტრს მაგალითად, შეიძლება არ კონდეს მაღალი ბრუნვა, იმიტომ რომ დააყენოს სამი ერთეული როლს-როისი და უშვათ ერთი თეთრი, მეორე შავი და მესამე ყავისფერი სალონში და თელი წლის მანძილზე გაყიდოს მხოლოდ ერთი და მეორეზე ავანსი აიღოს, ან რაღაც შეკვეთა მიიღოს, ან რაღაც ეგეთი, ხო? ანუ იმას ვერ ექნება ისეთი აქტიური ბრუნვა, როგორც მაგალითად სუპერმარკეტების ქსელ, სადაც ყოველდღე ასობით კლიენტი ირევა, ასე ვთქვათ, და
ყოველ დღე ხდება, ასე ვთქვათ, სუპერმარკეტებში, მათი საწყობებში, ანუ საქონლის ასე ვთქვათ, დახლებზე ატანა, რეალიზება და ისევ საწყობში დისტრიბუციისგან ახალი საქონლის მიღება, ხო? ანუ იმას მაგალითად მაგალი აქვს მარაგების ბუნება, ვიდრე მაგალითად Rolls-Royce-ის დილერს, ხო? დებიტორების ბუნება რა არის? ანუ დებიტორები არიან ის ხალხი, ვინც არიან ჩვენი ვალი, ვისაც აქვს, ანუ ჩვენი კლიენტები, ხო? ანუ მივაწოდეთ მათ საქონელი და რაღაც დათმობა და შევნა მოგვიტანონ ფული. აი თუ ჩვენ მაგალითად ყავს როგორც წესი 10 კლიენტი, ვისთანაც მუდმივად გვაქვს ერთთვიანი ასე ვთქვათ კონსიგნაცია და ეს 10 კლიენტი ჩვენგან ყიდულობს მუდმივად 300,000 საქონელს, ან 300,000 მუდმივად არის ჩადებული ჩვენს დებიტორებში, ხო? ანუ მივეცით 300,000 საქონელი, მოგვიტანეს ფული, კიდე მივეცით 300,000 საქონელი, მოგვიტანეს ფული, კიდე მივეცით 300,000 საქონელი. ესე იგი 300,000 დებიტორები ყავს და აი წელიწადში თუ ესენი ჩვენგან ყიდულობენ, ანუ ყოველ ერთ თვეში ერთხელ გიფარავენ და 12 ჯერ თუ იგივეს აკეთებენ, ხო, ყოველ თვე 300 მიაქვს და მიხდიან, 300 მიაქვს და მიხდიან. ესე იგი 12 არის დებიტორების ბრუნვა, ხო? რაც უფრო ხშირია, მით უფრო მაღალია, მით უფრო კაია, ხო? ეხა ერთ კვირაში როგორ მიხდიდნენ ფულს, ხო, აი წაიღო ორ შაბათს და კვირის ბოლოს ჩარიცხა, ორ შაბათს კიდე წაიღო კვირის ბოლოს ჩარიცხა, უფრო მაგარია, ხო? ანუ უფრო ბევრს ყიდულობენ, ესე იგი. სამ თვეში ერთხელ რო გიხდიდნენ, ესე იგი უფრო ცოტას ყიდულობენ. 300,000 წაიღო, მაგრამ სამი თვე უნდა გავიდეს, სანამ დამიბრუნებს ასო კიდე წაიღოს, ხო? რაც უფრო მაღალია დებიტორების ბრუნვა, მით უფრო კაია, რაც უფრო დაბალია, მით უფრო ცუდია. და კრედიტორები პირიქით, ის ადამიანები არიან, ის კომპანიები არიან, ვისი ვალიც ჩვენ გვაქვს, ხო? ანუ ჩვენ ვართ მათი კლიენტები, რაღაც მასალები მოგვაქვს მათგან, ან რაღაცა შესაფუთი მასალა შეიძლება, ან რაღაცა დაუშვათან წარმოებისთვის საჭიროებული. ან თავად ის საქონელი ასეთ ყიდით, ხო? ანუ ჩვენი მოწოდებლები ვინც არიან, ჩვენისთვის ჩვენ გვაქვს ვალი. მეორე მხრივ, ანუ იგივე ლოგიკით, ანუ მათთან რას იხსნით, ვაწარმოებთ ამ ამბავს, ხო? შესაბამისად აი ეს სამი კომპონენტი რო შევკრიბოთ, დღეებში გამოსახული, ნუ დღეებში გამოსახვა როგორ უნდა ამასაც გასწავლით, რა თქმა უნდა ამ კურსზე. ო, ჯამში მივიღებთ ფულის ოპერაციო ციკლს. მაგალითად, თუ მარაგების ბრუნვა საშუალოდ გვაქვს 100 დღიანი, დებიტორების ბრუნვა თუ გვაქვს საშუალოდ 50 დღიანი და კრედიტორების ბრუნვა თუ გვაქვს საშუალოდ 120 დღიანი, გამოდის რომ 100 პლუს 50 მინუს 120 უდრის 30, ანუ 30 დღე, ანუ 1 თვე. ესე იგი ჩვენი ფულის ოპერაციო ციკლი ყოფილა 1 თვიანი, რაც კარგია. ხო? ანუ 1 თვის წრილში ჩვენს მიერ ინვესტირებული საბრუნავი კაპიტალი ახერხებს ისევ ჩვენთან ფულის სახით მოსვლას. მაგრამ თუ მარაგების ბრუნვა გვაქვს 300 დღიანი, ანუ 1 წელი თუ უნდებით ჩვენი მარაგების ამოყიდვას და დებიტორების ბრუნვა გვაქვს კიდე 100 დღიანი და კრედიტორების ბრუნვა გვაქვს ასევე 100 დღიანი. გამოვარო 300 პლუს 100 მინუს 100 უდრის 300. ანუ თით ესე იგი ის 300 ან თითქმის 1 წელი ჭირდება ჩვენ ასე ვთქვათ ფულს, რომ ჩვენამდე მოვიდეს, ხო? ჩვენი ფულის ოპერაციო ციკლი არის ლამის 1 წელიანი, რაც არ ვარგა, ხო? ამიტომ აი რო გვესმოდეს ჩვენთვის იდეალური რა არის, უნდა შევძლოთ ვარეგულიროთ, ხო? ანუ მარაგების ბრუნვა, დებიტორების ბრუნვა და კრედიტორების ბრუნვა და ნუ დიდ კომპანიებში მაგალითად დებიტორებთან ურთიერთობას ცალკე მენეჯერი ყავს, ანუ ფინანსების განყოფილებაში არის ხოლმე ფინანსისტი, რომელიც დებიტორებზე მუშაობს, არის ფინანსისტი, რომელიც კრედიტორებთან მუშაობს და არის ფინანსისტი, რომელიც მარაგების ბრუნვა აქვს, მარაგების კონტროლი აქვს ჩაბარებული და ასე შემდეგ. უზარმაზარ კომპანიებში ანუ თალცალკე ადამიანები მუშაობს ხოლმე. პატარა კომპანიებში შეიძლება ერთი ფინანსისტი აკონტროლებდეს ყველაფერს, ხო? ძალიან პატარა კომპანია შეიძლება საერთოდ ერთი ადამიანი ყავდეს ფინანსების მიმართულებით. ცოტა მოზრდილ კომპანია შეიძლება 2 ან 3 დაუშვათ, ხო? ერთი ფინანსური დირექტორი და კიდე დაუშვათ ფინანსური მენეჯერი ან ფინანსური ასისტენტი, ხო? ანუ დიდ კომპანიაში უკვე ფინანსური, ეხლა მაგალითად ატევე ჯგუფში ფინანსურ განყოფილებაში მუშაობს რამდენი, არც ვიცი, ანუ 50-მდე ადამიანი. ანუ იმის თქმა მინდა, რომ თითოული აი ისაც ახლა მე თქვენ გითხარით, ისეთი რაღაცაა, რომ სადმე თუ
რაღაც არასწორად დავთვალეთ, რაც უფრო დიდია ბიზნესი და რაც უფრო დიდი მასშტაბებთან გვაქვს საქმე, აი ეს პატარა ერთმა შეცდომამ შეიძლება გადაგვაგდოს უფსკულში რაღაც პერიოდში, ხო? იმიტომ რომ შეიძლება სერიოზულ ავარიაში მოვყვეთ იმის გამო, რომ არ გავაკონტროლებთ თავის დროს დებიტორები, ან დაუშვათ არასწორი, ასე ვთქვათ, მარაგების დონით მუშაობდით, ანუ ყიდულობდით იმაზე მეტს, ვიდრე გჭირდებოდა, ან ყიდულობდით ცოტას და შესაბამისად კარგავდით გაყიდვებს, იმის გამო რომ უბრალოდ საწყობში არ ქონდა საჭირო რაოდენობის მარაგები, ხო? ინვენტორი მენეჯმენტი კიდე ცალკე თემაა, ანუ მარაგების მართვა, იმიტომ რომ ის დამოკიდებულია რაღაც ლოგისტიკურ ციკლთან, ხო? ანუ შეიძლება ჩვენამდე რომ მოვიდეს საქონელი საწყობში ჭირდება შეკვეთიდან 30 დღე, შესაბამისად უნდა გვესმოდეს როდის შეუკვეთოთ, როდის ვიხდით ამ მარაგების ფულს და შემდეგ. ეს კიდე ცალკე თემა არის, რომელსაც ასევე, ну, მაგალითად მაგისტრატურა სტუდენტები აი მარაგების რუნვის, მარაგების მართვის თემას ზოგადად დაახლოებით 6-7 საათი ეთმობა ხოლმე მათთან, რომ აი ეს თემა ამოიწუროს და დაახლოებით 3 შეხვედრა, 3 ლექცია ეთმობა ხოლმე მარტო აი ამ ნაწილს, ხო? მოკლედ პრინციპში მეგორებო სულ ეს იყო, რისი თქმაც მე თქვენთვის მინდოდა და ამით შევეცადე, რომ გამეზიარებინა თქვენთვის თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ფინანსების ცოდნა, რეალურად რატო არის მნიშვნელოვანი და შევეხე, ну, ყველა თემას ბუნებრივია შევეხებოდი, იმიტომ რომ უბრალოდ არ გვეყოფა არა თუ დაუშვათ 2 საათი, არამედ რამოდენიმე დღე არ ეყოფა ამას, ხო? ამიტომ ამოვარჩიე ის თემები, რომელიც ვფიქრობ, რომ კარგი მაგალითი იქნებოდა იმისათვის, რომ კარგად გაგუაზრებინა რაოდენ მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის ცოდნა. ეხლა კარგი იქნება თუ მარტო მე აღარ ვისაუბრებ და იმედია გაგიჩნდათ კითხვები და შესაბამისად მზად ვარ მოვისმინო და ვუპასუხო თქვენს კითხვებს. აბა გისმენთ. ნათია იწერება, რომ საინტერესო იყო და რაღაც მხრივ ინფორმირებული ვარ ამ მხრივ. თორნიკა, გაგვიზიარეთ. Ну, მე გადაწყვეტილი მაქვს, რომ ფინანსური კუთხით წავიდე, ანუ ბიზნეს ადმინისტრირება მაქვს დამთავრებული, ამიტომ ну, ანუ მე ისაც ჩაწერილი ვარ კურსის გასავლელად. ანუ დამატებით კითხვები არ მაქვს ამიტომ. მადლობა. ესები და თოკისმეთ. მე უბრალოდ მაინტერესებს ბატონ დავითს, რამდენად გამოადგა ამ პრაქტიკაში, რამდენად ხშირად ან რამდენად ხარისხიანად გამოიყენა თავისი განათლება, რაც მიიღო უნივერსიტეტში სიტყვაზე ამ განხრით რა, კონკრეტულად ამ პროფესიაზე რა განათლებაც მიიღო, რამდენად გამოადგა, რამდენად ხშირად გაიხსენა ის ნასწავლები და რამდენად თქვამს, რომ აი კარგი კიდევ რომ ვისწავლე ან რაღაც მსგავსი. თუ გულისხმობთ კონკრეტულად ფინანსებს, იმიტომ რომ მე უნივერსიტეტში ბევრი რამ მაქვს ნასწავლი და ალბათ თქვენ ფინანსებს გულისხმობთ, ხო? და პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ უნივერსიტეტში, ну, თუ ბაკალავრიატს ვიტყვით, რომელიც დაახლოებით იყო 25 წლის წინ, ხო? 24-ა. машин მაგალითად აი რაღაცებს ძალით ვსწავლობდი ხოლმე რა. ბავშვი ვიყავი და ამიტომ რაღაცები მეადვილებოდა, რაღაცა მეზარებოდა. მაგრამ აქვე ამ ჩემ პასუხში რა, ჩავრთავ პატარა რჩევას, ხო? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბაკალავრიატს მე ეგრევე მიაყოლებს ხოლმე მაგისტრატურას, რაც ძალიან დიდი შეცდომა. ანუ ერთი ეტაპი სწავლის რომ მოვჩით, მე უნდა ვიმუშაოთ ან ჩვენი ბიზნესი წამოვიწყოთ, რაღაც ვაკეთოთ, რომ გავუგოთ გემო, რა არის პრაქტიკა და რეალური ცხოვრება. აი მე უნდა დაუბრუნოთ ისევ სწავლას და შემდეგი საფეხური არის ხოლმე მაგისტრატურა, ხო? Ну, იმ შემთხვევაში თუ ბიზნესზე ვლაპარაკობთ, არის ხოლმე ბიზნეს ადმინისტრირების მაგისტრი, ანუ MBA, ხო, Master of Business Administration.
მე მაგალითად პაუზა მქონდა 8 წელი, ხო? აი ბაკალავრიატის დიპლომსა და მაგისტრატურის დიპლომს შორის. აი მაგისტრატურაზე უკვე, ხო? ანუ ძალიან დიდი ინტერესით სწავლობდი ფინანსების საგანს, იმიტომ რომ მივხვდი, რომ ბაკალავრიატში ნასწავლი რაღაცები, ანუ რაღაცა რო იცი, გახსენება არის ადვილი რა. პრაქტიკაში ყველაფერს ყოველდღე რა თქმა უნდა ვერ იყენებ. შეუძლებელია რომ ყველაფერი გამოიყენო, იმიტომ რომ შეუძლებელია რომ ყველაფერში კი იყო, ასე ვთქვა, ხო? ანუ ყველაფერში ყובה არ ვარგა. და ფინანსები მაგალითად იმდენად ფართო მეცნიერებაა, რომ ახლა მე მაგალითად ბუღალტერია კარგად არ ვიცი, თქო არ ვიტყვი, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად ვიცი, მაგრამ არასდროს ბუღალტრა დამემუშავია და სიმართლე გითხრათ, სულულიც არ მაქვს. იმიტომ რომ ეს ცალკე ასე ვთქვათ მიმართულება ფინანსების. მაგრამ ყველაფერი ვიცი ბუღალტერიაში და რო დამჭირდეს გავაკეთებ. რა თქმა უნდა, ეგ მაქ გასწავლი თავის დროს. ის რასაც ეხლა ვაკეთებ და იმიტომ რომ რაღაც რამოდენიმე საინტერესო პროექტი მაქვს განხორციელებული და თუნდაც აი სადაც ეხლა ვმუშაობ, ხო, მე სამსახური, ასე ვთქვათ, არ მომიძებნია ჩემით, ხო? ანუ აქეთ მივიღე შეთავაზება. ალბათ აქ რომ მივახწიე ამ დონეს, ну მანდას თალსახად, რა თქმა უნდა, თავის დროზე უნივერსიტეტში ნასწავლი და ჩემი დიპლომი დიდ როლს თამაშობს. ასე რომ არ ვიცი ხა რამდენად დაუცურავდება სხვა თქვენ კითხოს, მაგრამ რომ არ მესწავლა თავის დროზე, ვერ ვიქნებოდი, თალსახად ვერ ვიქნებოდი წარმატებული ფინანსისტი და არც ეხლა ვიქნებოდი აქ და ღია ლექციას არ გავმართავდი ამ თემაზე. მაი ვახსენე ბუღალტერია და ბარემ აქვე გეტყვით რა, რომ ბევრი ადამიანი მაგალითად არ იცის რა განსხვავება ბუღალტერსა და მაგალითად ფინანსურ მენეჯერს შორის. და ხშირად აიგივებენ ხოლმე, ბუღალტერია მიხარდეს, რომ ფინანსების შემოადგენელი ნაწილია, ანუ ფინანსური მენეჯმენტი და ბუღალტერია ორი სხვადასხვა რაღაცაა. ბუღალტერი არის ის, ვინც მუშაობს წარსულში, ფინანსისტი არის ის, ვინც მუშაობს მომავალში. ბუღალტერი არის ის, ვინც ამუშავებს წარსულ ინფორმაციას, არსებულ ფაქტების ასახვას ახდენს და რაღაც ჩარჩოებში მუშაობს, იმიტომ რომ კანონის გარეთ, კოდექსის გარეთ ვერ გავა. ფინანსისტი არის ადამიანი, რომელიც მუშაობს მომავალში და მას ჩარჩოები და საზღვრები არ აქვს. ანუ მას შეუძლია უზარმაზარი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობები აქვს და ბევრად მეტად თავისუფალია დაგეგმვაში, კრეატივში და იდეებში და გააცხადების მიღებაში. ამიტომ ეგ მომენტიც არის, ხო, რომ თუ მაგალითად არ გაქვს ნასწავლი, გამორიცხულია, რომ ბუღალტერია აკეთო და კაი ბუღალტერი გახდე და მით უმეტეს თუ არ გაქვს ნასწავლი, არა თუ ბუღალტერი, არამედ ფინანსისტი ვერ იქნები, იმიტომ რომ ფინანს არ ვაკნინებ არც ერთ ბუღალტერს, მაგრამ ფინანსური მენეჯმენტი არის შემდეგი ლეველი, ანუ ბუღალტერია თუ არის სწავლე და ბუღალტერია თუ არიცი, ფინანსისტი ვერ იქნები. ასე რომ, რა თქმა უნდა, ყველაფერი სწავლით არის და ეს კითხვაზე პასუხი ძეგ არის, რომ რა თქმა უნდა გამომადგა. აბა შემდეგი შეკითხვა. ეს ხო სხვა რაღაც დავამატებ კიდევ ერთ შეკითხვას რა აქვს და მეც აღარ მოვაწენ ბატონ დავითს, უბრალოდ ახლა მაგალითად ვისაც სწავლა უნდა ძალიან და რაღაც ეჩქარება ან უცბად უნდა რომ მიიღოს ხარისხენი განათლება და აი უნივერსიტეტში კარგად ვიცით რომ 4 წელი რომ გადის ძალიან ბევრს უხეშად რომ ვთქვათ გაბოდიალებენ რა ისეთ რაღაცებს გასწავლიან რაღაც ზოგადებს ისტორიას რა ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ამ კურსეც თუნდაც ახლა 1 საათია ეს კურსი და ძალიან ბევრი რაღაცა ფორმულა დავიჭირე რაღაცა სიტყვების განმარტება დავიჭირე რაც თავისთავად გამოსადეგია და უბრალოდ რამდენად ურჩევთ ალბათ მომავალ ფინანსისტებს რომ
აი დახარჯო ის დრო რა მაგალითად 4 წელი ისწავლონ სიტყვაზე და რატო არა მაგალითად რო წელიწადიან წელიწად ნახევარი გაიარონ მაღალი ხარისხის კურსები სხვადასხვა აი ესეთ სასწავლებელში მაგალითად როგორიც არის Smart Academy. ნახეთ მაგაზე მე რო ახლა გითხრათ რომ უნივერსიტეტში სწავლა არ ვარ გადააჯობია Smart Academy-ში ისწავლოთ და ბრალდამდებენ რო Smart Academy-ის რეკლამას ვაკეთე. მეორე მხრივ Smart Academy-ა მართლა ძალიან კარგი და მაგარი აკადემიაა და სასწავლო დაწესებულება. მაგრამ ყველაფერს აქვს თავის დანიშნულება. საჭიროა როგორც ზოგადი განათლება, უმაღლესი განათლება, ასევე შემდეგ დახვეწა და პერიოდულად ცოდნის გაღრმავება და აპდეიტი და რეფრეში. იმისათვის რომ კონკრეტულად რაღაცას უფრო ვიწროთ და კარგად დავეუფლოთ, ამისთვის იდეალური არის Smart Academy-ა და მისნაირი ორგანიზაციები. მაგრამ იმისათვის რომ შევდგეთ როგორც სპეციალისტი და პროფესიონალი, ჩემი აზრით ძალიან აუცილებელია ის 4 წელიც გავატაროთ უნივერსიტეტში. აი, ცოტა ზოგადი პასუხი გამომივიდა, მაგრამ ნამდვილად ანუ არ იქნება საკმარისი ბაკალავრის ხარისხის გარეშე, იმიტომ რომ აუცილებელია რაღაც ხარისხიც გქონდეს. Ну, რაც უფრო მეტი ხარისხი გქონდეს და მაღალი ხარისხი გქონდეს, მით უფრო კარგია. თუმცა არის ისეთი გათანაბრებული ასე ვთქვათ ხარისხები, ხარისხი არ ქვია და კლასიკურად უმაღლესი განათლება არ ქვია, მაგრამ ამ შემთხვევაში აღემატება კიდევაც მაგალითად CFA. ანუ CFA რო გააკეთოთ Certified Financial Analyst და CFA-ის წოდება რომ მიიღოთ, საერთოდ არ ჭირდებათ უნივერსიტეტში სიარული ლექციებზე ჯდომა და რაღაც ასე ვთქვათ გრაფიკში ყოფნა. უნდა ჩააბაროთ 3 გამოცდა, დახუროთ level 1, level 2, level 3 და უნდა ნუ შესაძამისი ასე ვთქვათ ციგნები შეიძინოთ, დაждეთ, იმეცადინოთ და როცა ჩათვლით საჭიროთ რომ მზადხართ, გაფიდეთ გამოცდაზე და ჩააბაროთ. ნუ გამოცდა წელიწადში ორჯერ ტარდება. CFA წოდება რომ მიიღო, CFA სერტიფიცირება რომ მიიღო, ხო? აი საშუალოდ, ასე ვთქვათ, 4 წელია საჭირო. Ну, ай ძალიან თავგამოდებულ და ძალიან წარჩინებულ და ძალიან შრომის მოყარე ხალხს, რომელსაც შეუძლია რომ მეგობრებზე, ლუდზე, ქართობაზე, ფეხბურთზე, ცეკვაზე, ყავისმაზე და ასე შემდეგ უარი თქოს და თავი გადადოს ხოლმე ამისთვის, ну, 3 წელი მაინც უნდა. Ну, CFA გახდა. თუმცა CFA არ არის უმაღლესი, არ არის უნივერსიტეტი. ასეთივე არის ACCA და სრული ის რომ დახურო ACCA, მანდაც გინდა დაახლოებით ეგრე. Ну, ACCA-ს ნებერი ცოტა მეტი სჭირდება ხო. თუმცა ACCA ცოტა სხვა არის, ACCA არის უფრო ბუღალტრებისთვის და აუდიტორებისთვის კარგი და CFA არის უფრო ფინანსური ანალიტიკოსებისთვის და ინვესტმენტ მენეჯმენტ ინვესტიციების მენეჯერი, ასე ვთქვათ, ინვესტმენტ მენეჯმენტის და ფინანსალ ასე ვთქვათ, მენეჯმენტის თემა არის უფრო CFA და ბუღალტერი აუდიტის თემა არის უფრო ACCA. ასევე არის უამრავი კიდე Certified Risk Analyst და ათასნაირი ასე ვთქვათ ესეთი სერტიფიკატები. რაც უფრო ადვილია კურსის გავლა და დახურვა, რაც უფრო სწრაფად გაკეთებადია, მით უფრო ნაკლები წონა აქვს მას და ნაკლებას ვთქვათ შთაბეჭდილებას მოახდენთ თუნდაც დამსაქმებელზე ან ბიზნეს პარტნიორზე ან ვისი ასე ვთქვათ ვიზე შთაბეჭდილებას მოხდენთ გინდათ. რაც უფრო ისეთი სერტიფიკატი გაქვთ, რომელიც შეიძლება რომ 2-3 თვეში აიღოთ, მით უფრო ნაკლები აქვს ეგეთ ეფექტი, რა თქმა უნდა.
თუმცა ეს პატარ-პატარა სერტიფიკატები თუ ბევრი გაქვთ, მერე წონა რა თქმა უნდა იზრდება. ასე რომ თავსებით ისე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ კონკრეტულად დიპლომი კი არ არის მაგარი თემა, რომ დიპლომი მაქვს, ანუ მისი წონა და მისი ფასი. ანუ და უნივერსიტეტი, სადაც ყველა მიცის, რომ 4 წელი უნდა, მაგრამ იქ ყველას შეუძლია ისწავლოს და ყველამ დაამთავროს, იმ უნივერსიტეტის დიპლომს ფასი არ აქვს. ეს არის ფორმალობა. ასე რომ ისეთ უნივერსიტეტში სწავლა, სადაც ყველა მიცის, რომ ყოველი მეორე ადამიანი შეუძლია დიპლომის აღება, აზრი ნამდვილად არ აქვს. მაგრამ იმ უნივერსიტეტში სწავლა, სადაც ვიცით, რომ აი ესე უბრალოდ ლექციებზე შიგადაშიგ სიარულით და ბოლოს გამოცდაზე გასვლით და რაღაც 50%-იანი ბარიერის გადალახვით თავარი F-ი არ მიიღო, დიპლომს აიღებ და უნივერსიტეტ დამთავრებული არ ხდება, ო, ეგ არ ვარ, რა თქმა უნდა, მაგრამ ისეთ უნივერსიტეტში სწავლა, სადაც ეგ ეგრე არ არის, ეგრე მარტივად თუნდაც 50%-იან ბარიერს ვერ გადალახავ და რო არ გაფეილდე საგანში, როგორც მინიმუმ უნდა იჯდე და დღეში რამოდენიმე საათი იმეცადინო და ხანდახან ჯგუფელებთან ერთად უნდა იმეცადინო და group presentation-ები აკეთო და ასე შემდეგ. აი ეგეთ უნივერსიტეტში, ხო? ეგეთ უნივერსიტეტს რომ ამთავრებ, ხო? როგორც მინიმუმ დამსაქმებელი გეძებს. ანუ ეგეთ ტიპებს ეძებს. ასე რომ განსხვავება თავად შეაფასეთ და სტარტ აკადემია ნამდვილად არის უკვე დღეს ჩამოყალიბებული ისეთი სასწავლო დაწესებულება, რომლის CV-ში დაწერაც, რომლის CV-ში დაწერას უკვე წონა აქვს. ისევე როგორც შეიძლება ითქვას მაგალითად სხვადასხვა არა უმაღლეს სასწავლო დაწესებულებებზე, არა მარტო ქართულზე, ხო? საზღვარგარეთ ული ამერიკული, ინგლისური, 1000-ია, ხო? აკადემიები, კოლეჯები. ნუ ასე რომ გააჩნია სასწავლოთ და ვის სერტიფიკატს იღებთ და რა წერტ CV-ში, თორე საქართველოში არის ძალიან ბევრი უნივერსიტეტი და უმაღლესი სასწავლებელი, რომელმაც შეიძლება დღეს არის და ხვალ აკრედიტაცია, ანუ ლიცენზია ჩამოერთვას. ბევრი ადამიანი ვიცი, ვისაც დიპლომი აქვს ისეთ უნივერსიტეტის, რომელიც დღეს აღარ არსებობს, როგორც უნივერსიტეტი ან სასწავლო დაწესებულება. ასე რომ თქვენ კითხვაზე პასუხი არის ეგ რა. 4 წელი კი არა, 7 წლის და 8 წლის დახარჯვა ღირს, გააჩნია სასწავლოთ. მე მაგალითად დღემდე ვსწავლობ. იმიტომ რომ ეგეც არ დაიჯეროთ, რომ აი ერთხელ ვისწავლი და მორჩა. ну ეგეთი ისუათი პროფესიები რაღაცები არის, ხო, მაგრამ თუ მუდმივად არ სწავლობ და რაღაც პროცესში არ ხარ ჩართული, ხო, მალე თუ გვიან გახდები დაახლოებით აი როგორც ტექნიკაში რო აიყო, ხო, ანუ მობილური ტელეფონები ავიღოთ მაგალითად, ხო, ანუ იქნები ჩვეულებრივი Nokia 3310, რომელიც ერთ დროს ძალიან მაგარი იყო და ეხლა უბრალოდ ну просто რაღაცა ძველი დროის გახსენების თემაა, თორე არის უბრალოდ ჩოულებრივი, ასე ვთქვათ, რაღაცა ჩამორჩენილი. ან მანქანები რო ავიღოთ რა, ეხლა დღეს რომ მაგალითად იმოძრაო 1993 წელს გამოშვებული Opel Vectra-ი. ო, ანუ ერთდროს ძალიან კაი მანქანა იყო. ეხლა ცოტა ტეხავს ეგეთი მანქანით მოძრაობა, ხო? ანუ ეგეთი ამბავია რა. თუ ერთხელ ისწავლი და გაჩერდები, გახდები Opel Vectra, მალე თუ გვიან. თუ არ გაჩერდები და მუდმივად ისწავლი, არასდროს არ გახდები Opel Vectra, ყოველთვის იქნები ბოლო მოდელის მანქანა. ეგეთი ამბავია, მოკლედ სწავლა და დარმატება, ანუ მუდმივი პროცესია რა. მადლობა, დავით. მეგობრებო, სხვებსაც ხომ არ გაგიჩნდათ შეკითხვა? აი მიშაც არის აქ, პირველი შემოვიდა დღეს ხათი შორის. ერთ-ერთი პირველი იყო შემოსული 15 წუთით ადრე. ხომ არ გაქვთ მიშა კითხვა?
ძალიან საინტერესო ესე როგორ ვთქვათ ტრენინგი იყო. საკმაოდ ბევრი სიახლე გავიგე, სხვათა შორის მარჟასთან და პასტამატთან დაკავშირებით ეს ინფორმაცია არ მქონდა და მადლობა მინდა გადავხადო ბატონ დავითს სიღრმისეულ საკითხებსაც რომ შეეხო და მხოლოდ ზოგადი ჯენერალ საკითხები რო არისო განხილული დღევანდელ შეხვედრაზე. მადლობა, მადლობა ჩართულობისთვის. კითხვები თუ არ გაქვთ, მე შევაჯამებ იმას, რომ მარტის ბოლოს ვიწყებთ ჩვენ კურსს. ადგილები ჯერ კიდევ არის, ახლახანს დავაან ასეთ იდეაში, თარიღი, ზუსტი თარიღი ვიცით უკვე. კვირაში სამჯერ ტარდება, ასე რომ ინტენსიურად ვისაც გსურთ, რომ მოკლედ დროში მიიღოთ ინფორმაცია ფინანსების შესახებ, შეიძლება გქონდეთ კომპანია, რომელსაც ფინანსური მენეჯერი ყავთ მოწვეული, თუმცა რა თქმა უნდა ნებისმიერი დამფუძნებლისთვის აუცილებელი არის, რომ ელემენტარულ ბაზისებში ეკვეოდეს, რომ თუნდაც გადაწყვეტილებები, რომელსაც ფინანსურ მენეჯერთან ერთად მიიღებს, იყოს სწორი, დროული და ასე შემდეგ. ამიტომ მეც თავის დროზე, როდესაც დავინტერესდი ფინანსებით, ეგ იყო მიზანი, რომ როგორც კომპანიის დამფუძნებელს მცოდნა და მეტი, რომ უკეთ მემართა პროცესები. ასე რომ დავითს მადლობა თავის დროზე, როდესაც გადავიკვეთეთ და უამრავი რაღაც ვისწავლე მისი ღია ლექციებიდან და კურსზე დასწრებას ვცადე ერთხელ ბოლოში ვერ გავედიოთ. მოკლედ, ვინც გადაწყვეტ გელოდებით, ფაქტობრივად ერთ თვეში დაასრულებთ სრულ კურსს, რადგან კვირაში სამჯერ ტარდება და ვფიქრობ კარგი შესაძლებლობა არის, რომ ვისაც გაინტერესებთ და ჯერ ვერ გაბედეთ, თუნდაც ახლა დათოს კითხვებიდან გამომდინარე, რამდენად ღირს, რომ სულად 4 წელი დავუთმოთ ფინანსების შესწავლას, ჯერ შეგიძლიათ მაინც ესე კურსით, პატარა კურსით გატესტოთ, რამდენად მართლა თქვენი ინტერესის სფერო არის და ღირს ამხელა დროის ინვესტიცია. მთლიანობაში მე ძალიან მიყვარს უნივერსიტეტების ნაწილში იგივე იდეას ვიზიარებ, რასაც დავითი ამბობდა. უბრალოდ მათ მთავარი არის, ხო, სასწავლობთ, რასწავლობთ და რამდენად ინტენსიურად ხარ ჩართული სწავლის პროცესში და დროს დაუთმობთ. სულად 4 წელიწადს თუ 7 წელიწადს თუ უწყვეტენ, ამას უკვე, რა თქმა უნდა, პროფესიის სირთულიდან გამომდინარე არის განპირობებული. კი ბატონო, ხო, ეს მინდა და მეთქვა, რომ შეიძლება ვინმეს პროფესიულად დარგინდათ, არამედ ზოგადი ცოდნისთვის, რომ თუდაც დაქვემდებარებული პოზიციის ნაწილში უკეთ შეძლოთ მისი ფუნქცია მომავლობების ნაწილში ჩართვა და მართვა. შეკითხვები? ოკეი. კეთილი, მე თქვენ დაგპირდით, რომ YouTube-დან გაგიზიარებდით ჩვენი წინა შეხვედრის ჩანაწერს, რომელიც ეხებოდა საინვესტიციო პროექტების მომგებიანობის განსაზღვრას. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო და აღმოვაჩინე, რომ YouTube-ზე თურმე არ აგვიტვირ თავს, ამიტომ მომდევნო დღეებში, მომდევნო კვირაში უკვე დამონტაჟებულს ავტვირ თავს და აუცილებლად თქვენ მე რეგისტრირებულ მეილებზე გაგიზიარებთ. ძალიან საინტერესო იყო და მთელი შეხვედრა მოკლედ დაეთმო ზუსტად მაგ მომენტს და საინტერესო მაგალითებზე დაყრდნობით გვაჩვენა დავითმა ეს ყველაფერი, ამიტომ ზუსტად ვიცი თქვენ დაგაინტერესებთ.